ფილმებში რომ სამყაროს აღსასრულია ხოლმე მაგას გავს, ოღონდ ნამდვილია. ეს არის ჩვენი მიმოწერა ავღანელ ქალთან, რომელიც ადამიანის უფლებებისთვის ავღანეთში 10 წელზე მეტია იბრძვის. ჩვენი ცხოვრება ერთ დღეში შეიცვალა. ამას ვხედავთ და ბევრი რამ გვაქვს სათქმელი. მაგრამ სანამ ქაბულში ვარ, ჩუმად უნდა ვიყო, რადგან შვილი მეუბნება თალიბანთან ფრთხილად იყავიო. მისი უსაფრთხოებისთვის არ ვასაჯაროებთ მის ვინაობას, მაგრამ მისივე თანხმობით შეგვიძლია ეს მიმოწერა გაჩვენოთ. დარწმუნებული ვარ, რომ საფრთხის ქვეშ ვარ. შეიძლება 1 ან 2 კვირა დამრჩა, რომ ქაბული დავტოვო, მაგრამ ვერ ვიღებ ვიზას და არ მაქვს წასვლის შანსი. ნახეთ რა ხდება ქაბულის აეროპორტში. ამ ვიდეოების ნახვის შემდეგ კითხვა, რატომ უნდა უწოდეთ ადამიანებს სამშობლოს ასეთ ფასად დატოვება? It's time to end America's longest war. It's time for American troops to come home. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ამ განცხადებით დაანონსა ავღანეთში 20 წლიანი ომის დასრულება. თუმცა როგორც კი ნატოს და მოკავშირეების ჯარებმა ქვეყნიდან გასვლა დაიწყეს, თალიბანმა სწრაფად დაიბრუნა კონტროლი ავღანეთის ტერიტორიაზე. 2001 წლის შემდეგ ისინი დღეს პირველად აკონტროლებენ დედაქალაქ ქაბულს. რადიკალური რელიგიური მოძრაობა თალიბანი ავღანეთის ხელისუფლებაში პირველად 1990-იან წლებში სამოქალაქო ომის შედეგად მოვიდა. ისინი 1994 წელს გამოჩნდნენ. 2 წლის შემდეგ აიღეს დედაქალაქი ქაბული, 98 წლისთვის კი მთელ ქვეყანას აკონტროლებდნენ. სწორედ ამ დროს დაიწყო რადიკალური ისლამური რეჟიმი, რომელმაც რელიგიის გამოხატვისა და განათლების თავისუფლება შეზღუდა. უმთავრესად ეს შეზღუდვები ქალებსა და გოგოებს შეეხო. მათ აეკრძალათ განათლების მიღება, მუშაობა, თანხლები კაცის გარეშე სახლის დატოვება, საჯაროდ კანის გამოჩენა, მამაკაცისგან სამედიცინო დახმარების მიღება, პოლიტიკაში ჩართულობა და საჯარო გამოსვლა. ამ წესების დარღვევა საჯაროდ და მკაცრად ისჯებოდა, სხეულის ნაწილების მოკვეთით ან სიკვდილით. მაგრამ ყველაფერი შეიცვალა 2001 წლის 11 სექტემბერს მსოფლიო სავაჭრო ცენტრზე ტერორისტული თავდასხმის შემდეგ, რომელზე პასუხისმგებლობაც ტერორისტულმა დაჯგუფება ალ-ქაიდამ აიღო. ცხადი გახდა, რომ ალ-ქაიდას სწორედ თალიბანი მფარველობდა. შედეგად კი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ავღანეთზე სამხედრო იერიში მიიტანა. On my orders, the United States military has begun strikes against Al-Qaeda terrorist training camps and military installations of the Taliban regime in Afghanistan. 2001 წლის დეკემბერში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და მოკავშირე ძალებმა თალიბანის რეჟიმი დაამხეს, თუმცა თალიბანისა და ალ-ქაიდას ლიდერებმა გაქცევა მოასწრეს. ავღანეთში სიტუაცია შემსუბუქდა. 2003 წელს მიღებული კონსტიტუციით ქალების უფლებები გაფართოვდა. 2009 წელს კი ქალებზე ძალადობის აღმოფხვრის კანონი მიიღეს. თუმცა ომი არ დასრულებულა. მთელი ამ დროის განმავლობაში ქვეყანაში გრძელდებოდა ტერორისტული თავდასხმები, რამაც ათასობით ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. 2011 წელს ალ-ქაიდას ლიდერის ოსამა ბინ ლადენის ლიკვიდაციის შემდეგ ნატომ და მოკავშირეებმა სამხედრო მისიის დასრულება გამოაცხადეს. America's combat mission will be over by the end of this year. Starting next year, Afghans will be fully responsible for securing their country. 2020 წელს დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ ხელი მოაწერა თალიბანთან სამშვიდობო ხელშეკრულებას. We just signed an agreement and we'll be very much hoping that they will be doing what they say they're going to be doing. They will be killing terrorists. თუმცა არც ავღანეთის ხელისუფლებისთვის კონტროლის გადაცემამ და არც სამშვიდობო მოლაპარაკებებმა შედეგი არ გამოიღო. თალიბანი ავღანეთში პოზიციებს 2017 წლის შემდეგ ნაბიჯ-ნაბიჯი მყარებს. 2021 წელს კი მას შემდეგ, რაც ნატოს ჯარებმა ავღანეთიდან გასვლა დაიწყეს, თალიბანმა შეტევები კიდევ უფრო გააძლიერა. At least 30 people have been killed and more than 50 injured in Afghanistan in an explosion outside a secondary school in the capital, Kabul. Many of those who died were schoolgirls who had just finished class and were streaming out of the gates. 15 აგვისტოს კი ქაბულის აღებისა და ხელისუფლების დამხობის შემდეგ მთელ ქვეყანას აკონტროლებენ. 20 წლიანი ომი ავღანეთში არ დასრულებულა. თალიბანის რეჟიმი ისევ პირველ რიგში იმ ადამიანებს ემუქრება, ვინც წლების განმავლობაში ადამიანების უფლებებისთვის იბრძოდა. ჩვენ გულწრფელად ვიბრძოდით დემოკრატიისთვის, ვიბრძოდით თალიბანს და გვჯეროდა დასავლური ღირებულებების. გვეუბნება ჩვენი რესპონდენტი ქაბულიდან. მაგრამ ყველაფერი ეს ოცნება აღმოჩნდა. ისეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს ყველა მოგვატყუა. თალიბანმა ვერ უნდა გაიგოს, რომ ეს ჩემი სიტყვებია.